დღეს საქალაქო სასამართლოში ოპოზიციის აქტივისტების ლემა ლოლიაშვილისა და შალვა გოგინაშვილის სასამართლო პროცესი გადაიდო. მიზეზად ლემა ლოლიაშვილის პროცესზე გამოუცხადებლობა დასახელდა. გოგინაშვილს 2009 წლის 28 მაისს ფურცელაძის ქუჩაზე მომხდარ ინციდენტის დროს პოლიციისთვის წინააღმდეგობის გაწევა და განზრახ მკვლელობის მცდელობა ედება ბრალად. პოლიციისთვის წინააღმდეგობის გაწევა ედება ბრალად შალვა გოგინაშვილსაც. ამ ბრალის დამადასტურებელი დოკუმენტები და აიმ მტკიცებულებები დღემდე არ არის წარმოდგენილი თუ არ ჩართულ პოლიციელთა მიკერძოებულ და გამოგონილ სრულჩვენებებს. პირდაპირ შემიძლია თქვა, რომ საქმე არის გამოუძიებელი და თვითონ ამჟამად ვიმყოფებით მტკიცებულებათა გამოკვლევის სტადიაზე და თვითონ ამ მტკიცებულებათა გამოკვლევის სტადიაზეც კი ისეთი უხერხულობები იქმნება და წინააღმდეგობრივია მტკიცებულებებს, რომ ბრალდების მხარესაც კი ვატყობთ, რომ უკვე შეფასებისაგან თავი უჭერს, რომ შეაფასოს ეს მტკიცებულებები. ვინაიდან მოსამართლეს დაკანონებული აქვს ერთი მტკიცებულებები ეგრეთ წოდებული დაზარალებულთან მიმართებაში, ხოლო საქმეში მოიპოვება სხვა მტკიცებულებები.